კოალიცია ცვლილებისთვის, რომელიც ბოლო არჩევნების შედეგად გამოიკვეთა როგორც ოპოზიციური სპექტრის ლიდერი, თუმცა ჩვენ ეს არ მიგვაჩნია მნიშვნელოვან მოვლენად იმ ფონზე, როდესაც არჩევნები მოპარულია და როდესაც ოპოზიციურმა ძალებმა შეძლეს დაემარცხებინათ ქართული ოცნება და ახლა უნდა ვსჯელობდეთ იმაზე, როგორი იქნება კოალიციური მთავრობა და როგორ განვითარდება საქართველო მომავალში. სამწუხაროდ ჯერჯერობით არჩევნები რჩება მოპარულად, მაგრამ მინდა საზოგადოება დავარწმუნო იმაში, რომ სრულიად გამორიცხულია ქართულმა ოცნებამ შეძლოს ხელისუფლების მიტაცება. ეს წარმატება ჭყალებში მათი არის დროებითი. ქართველი ხალხის გამარჯვება არის გარდაუვალი და ჩვენ ვდებთ პირობას, რომ ხმას დაუბრუნებთ ქართველ ხმას, ქართველ ხალხს და სამშობლოს დავიბრუნოთ ყველანი ერთად. პარლამენტი არის არალეგიტიმური. შესაბამისად, ამ პარლამენტში მონაწილეობა მიგვაჩნია არალეგიტიმურ პარლამენტში და არალეგიტიმურ ქმედებებში თანამონაწილეობა. ეს არის ჩვენი კოალიციის პოზიცია და ეს არის ჩვენი კოალიციის გადაწყვეტილება, რომელსაც ახლა გადაცნობთ. კოალიციის სია იყო 82 კაციანი. დღეს ჩვენ აქ არ ყავს ანა ქართლელიშვილი იმ ტრაგიკული შემთხვევის შედეგად, იგი ძიმე მდგომარეობაშია და საავადმყოფოშია. არ არის ქალბატონი ხათუნა სამნიძე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, მაგრამ ჩვენ გვაქვს მისი ხელმოწერილი დოკუმენტი და ასევე არ არის ჩვენი პოლიცსაბჭოს თავმჯდომარე თენგო თევზაძე, რომელიც სასამართლოში იკითხება არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით და თავისთავად ცხადია, რომ მისი ხელმოწერილი დოკუმენტიც გვაქვს. განცხადებაში, რომელსაც ჩვენ წარმოგიდგენთ, და 82-ვე წევრი სიისა, არამხოლოდ ისინი, ვინც ცესკოს ამ შედეგებითაც კი პარლამენტის წევრი გახდა, ეს არის 20 ადამიანი, არამხოლოდ ისინი, ყველა, ვინც ვართ ამ სიაში, უარს ვაცხადებ ნებისმიერი ფორმით თანამშრომლობაზე რეჟიმთან, რომელიც იპარას არჩევნებს და გამოხატავს რუსეთის ფედერაციის ინტერესებს ჩვენ სამშობლოში. ამ ქვეყანაში, ამ სამყაროში ჩვენი ერთადერთი მტრის, რუსეთის ფედერაციის. მე არ წაგიკითხავ მთელ დასაბუთებას არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით და ასევე განმარტებას, რატომ შეგვიძლია ჩვენ ამ ეტაპზე თქვათ უარი, სამართლებრივი ძალის მქონე უარი. წაგიკითხავ ბოლო აბზაც. ყოველივე ზემო აღნიშნულის გათვალისწინებით მოგმართავთ განცხადებით კოალიცია ცვლილებისთვის გვარამია მელიაგირჩი დროა, ნომერი 4, პარტიული სიის წევრი მე, ნანა მალაშხია, პირველი ნომრის განცხადებას კითხულობ, არ გამატაროთ რეგისტრაციაში როგორც არჩეული საქართველოს პარლამენტის წევრი და არ გასცეთ ჩემზე დროებითი მოწმობა საქართველოს პარლამენტის წევრად არჩევის შესახებ. ჩვენ გვესმის, რომ ეს სამართლებრივად სრულად გამართული განცხადებაა, მაგრამ გვესმის, რომ ცესკომ შეიძლება და საქართველოს პარლამენტმა დაიწყოს, ასე ვთქვათ, უკანონო გადაწყვეტილებების მიღება. რამდენჯერაც იქნება საჭირო, 82-ვე წევრი ამ სიისა მოაწერს ხელს უარს. რამდენჯერაც იქნება საჭირო, კლავ ვიმეორებ, ამ ეტაპზე ჩვენ სრულად გამართულად სამართლებრივი თვალსაზრისით ვაწერთ ყველანი, ნუ მე არა, იმიტომ რომ არა ვარ სიაში, ხელს ამ განაცხადს. ვითიც ვადასტურებ კლავ იმას, რომ პარლამენტი არის არალეგიტიმური და ჩვენი თანამონაწილეობა ამ პარლამენტში გამორიცხულია. ჩვენ ვერ შევცენტ მას ლეგიტიმაციას ჩვენი ყოფნით. მაშასე ნომერი 1 სიის ქალბატონი ნანა მალაშხია. სიის ნომერი 2 კოალიციის ლიდერი
Νίκα Μέλια.